მოგესალმებით. დღეს შემოდგომის ერთ-ერთი უმშვენიერესი დღეა 20 სექტემბერი 2025 წლის და ჩვენ ვართ ახმეტის მუნიციპალიტეტში აბრეშუმის ფესტივალზე. აბრეშუმი ამ რაიონისთვის იყო წამყვანი დარგი. დავფუძნდით 2024 წელს მერსი კორპსის დახმარებით. ჩვენი ამოცანა იყო და სურვილები, რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ამ დარგს და დავაბრუნოთ, დაუბრუნოთ ისევ სოფელს, თუნდაც მოსახლეობას ეკონომიური თვალსაზრისით, მეწარმეებს თემატურად და ასე შემდეგ. ეს ერთადერთი შენობა, რომელიც საქართველოში 300 შენობიდან შემორჩა ქალბატონი ნუნუ ნახუცრიშვილის დამსახურებით, ამ საქმეს ემსახურებოდა და შეიძლება მისი პირვანდელი ფორმის დაბრუნება და ისევ გამოყენება შესაძლებელია ამ შენობაში. და ჩვენი სურვილებიც ეს არის პოპულარიზაცია დარგის და მისი დაბრუნება რაიონში. Very happy that I can be here today and be a part of the first time Silk Fair together with all these fantastic people and fantastic women working on reintroducing the silk industry in Georgia. And I also believe that it's fantastic to be a part of this project together with Mercy Corps and to build a stronger and inclusive community here in the region. მეაბრეშუმეობა ისტორიული დარგია გენაცვალე. საუკუნეებიდან მომდინარე დარგია, მნიშვნელოვანი დარგია, ეკონომიურად გაძლიერების დარგია. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ რომ წინაპრებმა მოგვიტანეს ეს დარგი ჩვენა თაობას და მომავალ თაობას, არა გვაქვს ჩვენ იმის უფლება, რომ ჩვენ ეს დარგი გავაჩეროთ. ამ დარგმა უნდა იაროს, იაროს, იაროს.